აქაც მე ვარ, იქაც მე ვარ. თბილისობას მოვრჩი და ეხლა ბათუმში ვარ, რომ მოვეფერო ბათუმლებს და ბათუმის სტუმრებს. განდაგანას ფესტივალია დაგვპატიჟა ტურიზმის დეპარტამენტმა და შევეცადეთ ამ წარღვნის და უბედურების შემდეგ ასეთი კაი ამინდი გამოვიდა და ბათუმლებიც გავახალისოთ და მოვეფეროთ. გილოცავთ ამ ყველაზე ღიალა, ყველაზე ფერადი ფესტივალის თქვენს ქალაქში აღნიშვნას. ჩვენ თქვენთან ერთად ვარ და თქვენთან ერთად ვხარობთ. ბორჯუმში გუშინ თოვდა, გოდერძის უღელტეხილზეც. იქაური ქალები არიან დღეს ჩამოსული, რომ ქალაქელებს ასწავლონ ქარგვა, აჩვენონ როგორ ქარგავენ. ჩამოიტანეს ნაჭრები, ძაფები, თარგები, საქარგავი ნემსები და საშუალებები იმისთვის, რომ ქალაქელებს და ქალაქის სტუმრებს აჩვენონ როგორ ქარგავენ. ბევრი აქვთ მასალა მოტანილი და მგონი რომ ყველას მოეწონება ამის თავისი ხელით მოსინჯვა. ეს ჯადოქრობები როგორ იქმნება. 40 ჩემოდანი ჩამოიტანეს, 40. ბოლო 27 დღეა. 40 ჩემოდანი ჩამოზიდეს ეხლა და ჩვენ წამოვიღებთ თბილისში. ჯერ აქაურებს ვაჩვენებთ. ჩამოვფენთ, რა თქმა უნდა და მერე წამოვიღებთ თბილისში. 27. დიდი მანქანით ჩამოვიდნენ სავსე. თავი არ დაგვიზოგავს, წუხელის მთელი ღამე ვიმუშავეთ და მე მგონი ფერადი გამოგვივიდა, ძალიან ფერადი, ბევრი ხალხია, ნახეთ რამდენია. უამრავი ხალხია. მალე კონცერტიც დაიწყება და კიდე უფრო მეტი ხალხი იქნება დღეს და ხვალ აქ ვართ, სიამოვნებით გიმასპინძლებთ. დიდი მადლობა რომ დაგვპატიჟეთ და გვაქვს უფლება ვიყოთ თქვენთან ერთად.